საჩხერის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლმა საქართველოს სახალხო არტისტს ლეო ანთაძეს უმასპინძლა. შეხვედრა ეროვნული ფილარმონიის მიერ ორგანიზებული ტურნეს ფარგლებში განხორციელდა, რომელიც მსახიობის სასცენო მოღვაწეობის 60 წლისთავისადმი ამიძღნილი. სახალხო არტისტი ტურნეს ფარგლებში საქართველოს სხვადასხვა ქალაქებს სტუმრობს და მაყურებელს მონოსპექტაკლს თავაზობს. ეროვნულ ფილარმონიას მარტო ბატონი ლეო ანთაძის შეხვედრები არა გვაქვს. ჩვენ ვატარებთ 2055 წელთან დაკავშირებით საზეიმო შეხვედრებს და სხვადასხვა პიროვნებებთან და კოლექტივებთან, მაგრამ ეს ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი ეს შეხვედრები არის ბატონ ლეოსთან. Ну დიდი ხელოვანია, 60 წელი სცენაზე, ვიცი მე რაც არის სცენა, ძალიან რთულია. ბატონი ლეო ანთაძის სტუმრობა საჩხერეში ძალიან დიდი ბედნიერება. ჩვენ არაერთხელ გვქონია ეს სიამოვნება საჩხერებს. 90-იან წლებში მახსენდება, როგორ ქარცეცხლიან ამიტებში ატარებდა მონოსპექტაკლებს საჩხერის რაიონის სხვადასხვა სკოლებში, სხვადასხვა კულტურულ დაწესებულებებში და დიდი სათნოებითა და სიყვარულით ხვდებოდა მას მაყურებელი. მონოსპექტაკლში სახელად ქვიშხური ესკიზები მსახიობმა თავისი რჩეული ნაწარმოებებიდან და სპექტაკლებიდან მოკლე სცენები გაითამაშა. 1 საათიან პროგრამაში ლეო ანთაძემ აკაკი ბელიაშვილის ღირსეული სასჯელი, ნოდარ დუმბაძის მე ბებია ილიკო და ილარიონი, კონსტანტინე ლორთქიფანიძის კოლხეთის ცისკარი და დემნა შენგელაიას ბათა ქექია წარმოადგინა. რომელი სამოთხე ჯობია შემიწაწავს, ხედაიქი ტყეა. ესი ხიცოფლები, სოფლებში ხიტყალები, ველახები, საძორები, ღარდაღრები, იქით ეცერია, ეცრის იგით ისავთხები, ტბა, ზღვა და მისიერი, ყოველივე შეგია, ყოველივეს მე ვარ. ერთხელ გადავწუდა მე რომ ეს შემეკრიბა რამდენიმე ქართველი მწერლების ნაწარმოებები და ეს ხატული კითხვის სახე კი არა აქ ამას, ესე სპექტაკლის სახე, იმიტომ რომ ხატული კითხვა არის დღას კაცედად კითხულობს, კარგად კითხულობს, სულად კითხულობს, რა ვიცი რა. ეს მოძრაობაშია ყველაფერი, ყველაფერი არის ქმედითი გავხადები ყველაფერი. ეს მწერლები რომელზედაც მე ვსაუბრო, ქვიშხეთში რო ისვენებდი მწერალთა დასვენებელ სახლში, ბებიაჩემ ნინო ნაგაშიძეს ერთთან მწერალთან, ეს მწერლები გავიხსენე და მათი ნაწარმოებები განმასახიერე გამიგე და ესეც სახე მივეცი, ამიტომ ქვია ამ შემ სპექტაკლს, მონოსპექტაკლს ქვია ქვიშხური ესკიზები. სახალხო არტისტი 82 წლისაა, მან სცენაზე 60 წელი გაატარა. ამდროინდე 200-მდე სპექტაკლში და 30-მდე ფილმში აქვს ნათამაშები. ახლაც ერთ-ერთი ქართული პოპულარული სერიალის ჩემი ცოლის დაქალების გამორჩეული პერსონაჟია. მონოსპექტაკლის დასრულების შემდეგ მსახიობმა საჩხერელ მაყურებელთან სურათები გადაიღო და ავტოგრაფები დატოვა. იმ დღეს მოვესარე რომ პირადად ასიახლოს ნახე ბუმბერაზი მსახიობი, ჩემი უსაყვარლესი მსახიობი, რომელიც ამას ვიტყვე. ემოციისგან ახლა ისე ვარ, აი მართლა თელი სული და გულით ვიღავი ჩამული. ძალიან კარგი იყო, ძალიან კარგი საღამო დაუვიწყარი, ალბათ რომ არასოდეს არ დამავიწყდება ეს დღე ნამდვილად. შვილიშვილებთან ერთად მოვედი დიდი სიამოვნებით, მიუხედავად გარეთ დიდი ტემპერატურისა, აქ სიგრილეც იყო, დიდი სიამოვნებაც იყო, სიხარულიც იყო ამ ადამიანთან შეხვედრისა, ვულოცავ მას ამ საიუბილეო თარიღს. შეხვედრის ადგილზე ორგანიზება საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგეობის კულტურის სამსახურმა უზრუნველყო. ტურნეს ფარგლებში ლეო ანთაძე აღმოსავლეთ საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში იმყოფებოდა. ახლა იმერელი მაყურებლის ჯერია, რომელსაც სამეგრელო და გურია მოჰყვება. არ შეთამოსო ეჭვებით ნავადარი.